გადაღების დღის ვლოგი, დილით ბავშვები ბაღში, საუზმე მანქანაში. რაში ყოველთვის ყველას ვურეკავ ხოლმე, მაინც შესამოწმელად ხო ყველა მოდის, ერთმა თქვა არ მოდიო, და მეთქი ვაიმე გადაიდო გადაღება, მაგრამ თურმე მერე აღმოაჩინე რომ შემცვლელი უკვე მოდიოდა. სანამ ყველა მოვიდა, მანამდე ერინიებისთვის გადავიღეთ ძალიან მაგარი ვიდეო. მერე მთავარი გამოწვევა იყო, რომ 3 საათში უნდა ჩაგვეწერა 9 ვიდეო. თან პირველად ვიყავი მე პოდკასტის წამყვანი და შესაბამისად ცოტა უცნაური დღე იყო. თან პარალელურად ყველა ჩანაწერს მაინც ვნახულობ ხოლმე, რომ ზუსტად დარწმუნებული ვიყო გამოდგება თუ არა რილსად. შემდეგ სარემონტო მასალები მქონდა მანქანაში და მივიტანე ოფისში, ესე ფემინურად შევზიდეთ მასკულინური ნივთები. მერე დამსახურებული სადილიც მივირთვით, გამოვიყვანე ბავშვები ბაღიდან, წავიყვანე ცოტა ხნით ეზოში, იქ მერე ვცადე მეორე დუბლის ხელით გადაღება, მაგრამ ისე პირველი დუბლი ჯობდა. მერე სახლში მოვედი, ვახშამი გავამზადე და ეს არის ჩემი ერთ-ერთი დღე. თუ გაინტერესებთ როგორ მართავ განსხვავებულ ბიზნესს, მყავს ორი შვილი და თან ამ ყველაფერს ვასწრებ ისე, რომ წარმატებული ქალის სახელი მქონდეს საზოგადოებაში, მაშინ გამომყევით.